Kam qo, mi këpër i bu? Hojt së të calien, calien bërë Adamias, e ke t'i këtë ua, kësëra, e saris për qëhile bis, koneta. Me e ke t'i të sëndi calien, calien bërë, saj marta calien bërë si të sëndi së të Adamias, të mësat, saj t'a qëtë ba, të da i të kësë këmë e janë për qëhile bis, koneta, sëra, da i verë qërë dhe ba sa ato bit. Zogat, e ke t'i Adamian e bi, rogur të sesi, arjen aha gazde bi. Zogat, e stau dhe ba, კაცებში და კალებშიც ორივე სქესში ხდება. მაგრამ იმ თავრესი მასა, ვინც რომ ამ კცევით ხასიათდება, ეს არის ისეთ რომ არიან თინეიჯერები. აღმოჩნდა რომ შემთხვევათა ნახევარში ჩვენ ეს კცევა ხდება ისეთ რომ თინეიჯერებში. ხდები ხომ ეს რომელი ხალხი არა? და საკმეც რაში ანუ ჩვენ გვაინტერესებს, ანუ ფრჩხილების კვეტას. რამე კონკრეტული მიზეზი აქვს ეს პათოლოგიური კცევა? თუ ეს შეიძლება იყოს აი ნორმალური კცევაც? შეიძლება იყოს პათოლოგიური და შეიძლება იყოს ნორმალური ქცევაც. აი თქვენი აზრით, რა შეიძლება იყოს ფრჩხილების კვეტის მიზეზი? ერთ-ერთი მიზეზი, თუ ეს არის ნორმალური ქცევა, ეს იქნება გენეტიკა. საქმე რა შეიძლება? საქმე რა შეიძლება? ანუ აი ეს ფრჩხილების კვეტა თუ ქონდა მშობელსაც, ძალიან მაღალი ალბათობით ასევე ექნება საკუთრივ შვილსაც, ხვდები? ანუ თუ მშობელი იკვნეთს ფრჩხილებს, ალბათობა იმისა, რომ აი ამ შვილმაც დაიწყოს ფრჩხილების კვეტა, ძალიან მაღალია იმავე ასაკში, რომელშიც ქონდა თავის მშობელს. ამიტომ რომ დაინახა, რომ ვიღაცა ფრჩხილებს იკვნეთს, ჯერ უნდა მოეკითხო მისი მშობლებიც, თუ იკვნეთ ფრჩხილებს იმავე ასაკში. ძალიან მაღალი ალბათობით იგივე განმეორდება მშობლების შემთხვევაში. კიდევ რა შეიძლება იყოს მიზეზი? ეს შეიძლება იყოს ასევე შფოთვაც. თუ ადამიანი არის სტრესში, სხვადასხვა აი ამ კორონავირუსის პერიოდში ხომ აი ძალიან ბევრი ადამიანი არის აი ფსიქოლოგიურ სტრესში, ხო? აი დაძაბული ხარ, ყოველდღე გესმის ეს კორონავირუსი უკვე აგიდუღდა თავის წინ და უკვე აღარ შეგიძლია, ხო? უკვე სტრესში ხარ. აი ეს სტრესი ასევე შეიძლება იყოს მიზეზი ფრჩხილების კვნეტისა. ისე რა ქვია აი ფრჩხილების კვნეტა სახელი? ონიკო ფაგია, ხვდები? შეიძლება ასე თქვა, როცა შენ ხარ სტრესში, როცა შენ ხარ შფოთვარ მდგომარეობაში, შენ დაიწყო ფრჩხილების კვეტა. ეს ერთ-ერთი გავრცელებული მიზეზია, ხვდები? ეს გარემოზე მოქმედება. კიდევ რა შეიძლება იყოს მიზეზი? დეპრესია. დეპრესიის მქონე ადამიანებში ძალიან ხშირია აი ეს ფრჩხილების კვეტის შემთხვევები. კიდევ რა შეიძლება იყოს მიზეზი? ეს არის ეგრეთ წოდებული განშორების შფოთვითი დაავადება. აი ხო იცი, აი სამ წამდე ასაკის ბავშვებში ხდება, აი ჩვენ ეს როგორ წესი ყველაზე ხშირად რა. აი როცა ისინი არიან ვიღაცაზე აი მიჯაჭულები ემოციურად და ის ვიღაცა თქვა წავა სახლიდან, ან გავა თქვა სამსახურში, მოკეთ მასთან აღარ იქნება. ეს შეიძლება იყოს თქვა დედიკო, ეს შეიძლება იყოს მამიკო, ეს შეიძლება იყოს და, ეს შეიძლება იყოს ძმა, ვისაც ეს ბავშვი არის მიჯაჭული. თუ ის ასე თქვა მასთან აღარ იქნება, ამას დაიწყება შფოთვა. და მას ნერვიულობები და ამ დროს იწყებს სწორედ ფრჩხილების კვნეტას. ეს შეიძლება ჩვენ შეგვდეს უფრო დიდასაკშიც. შეიძლება ის ასევე ჩვენ შეგვდეს თქვა მე და აი სკოლსაკის ბავშვებშიც. აი თქვა როცა შორდებიან შეყვარებულს ხო? აკაც შეიძლება იყოს განშორების ფოთვით დაავადება. ეს შეათო, მაგრამ მაგაც კი შეიძლება იყოს და მაგის ფონზე შეიძლება ადამიანს ჰქონდეს აი ეს ონიკოფაგია, ანუ ფრჩხილების კვეტის შემთხვევა. ძალიან მარტივად კიდევ რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? ობსესურ კომპულსური დაავადება. ეს არის პათოლოგია, როცა ადამიანს აქვს აკრიატებული აზრები, ეს აზრები მას სულ აწუხებს და ის რომ დაეკმაყოფილოს, ამის გამო იწყებს ფრჩხილების კვეტას. ეს ძალიან ხშირად ხდება ჩვენ ეს პათოლოგია. კიდევ რა შეიძლება იყოს მაგის მიზეზი? მოწყინობა, უსაქმრობა, აი დაღლა, როგორ წესი ესენი უფრო ხშირი მიზეზებია ხოლმე, ხო? როცა ადამიანი აი მოწყენილია და აი ანუ არაფერი საქმე არ აქვს, ხო? შეიძლება დაიწყოს ფრჩხილების კვეტა. სხვადასხვაის ასევე ძალიან ხშირი მიზეზი არის აი შემთხვევა. კიდევ რა შეიძლება იყოს მაგის მიზეზი? ჭიები. აი ერთი ჭია, ხო არც ამ ჭიის სახელი. თვითონ აი ეს ჭია, ხო? იწევს დაავადებას, რომელსაც ქვია ენტრობიოსი. ეს არის მახვილა. მახვილა ჩვენ ხდება ბავშვებში, ისდებს კვერცხებს საკუთრივ ანუსის მიდამოში, მერე ბავშვს ეკავება აი ეს ადგილი და მერე რომ მოიკავებს აი ამ ფრჩხილების ქვეშ თავსდება აი ამ ჭიის კვერცხები და მერე პირში იდებს მას და ასე ხდება ხელახლა დაინფიცირება ამ ჭიისა. ხდები ამ ყოველივეს? ახლა ჩვენ რა გვაინტერესებს, იცი? საბოლოოჩამში რა აქვს ახლა ამ ყველაფერს გართულება? აი თუ ადამიანები ფრჩხილებს იყვნენ, რა შეიძლება ქონდეს ამ ყველაფერს გართულება? გართულება შეიძლება იყოს რამდენიმე. პირველ რიგში, შენ იზიანებს საკუთრივ ფრჩხილებს. ეს პირველი მომენტი, ეს უშუალოდ გემჩნევა, ხო? არა მარტო ფრჩხილებს, ასევე ფრჩხილების გარშემო არსებულ კანსაც. ხო არც რა ქვია ფრჩხილების გარშემო არსებულ კანს? გაიგვიდება, მაგრამ სახელი აქვს ძალიან უცნაური, მას ქვია
კუტიკულა. შენ შეიძლება ეს კუტიკულა დააზიანო და ახლა კანზე არსებული ეს ბაქტერიები ძალიან მარტივად შეგიჭრას უშუალოდ ამ ფჩხილის გარშემო არსებულ ქსოვილებში და ვითარდება დაავადება, რომელიც ცნობია როგორც პარონიკია. ხო გინახავს, აი ეს თითის გარშემო, ფჩხილის გარშემო აი ეს ქსოვილები წითლდება, შუპდება და ტკივა. აი პარონიკია. ის ხშირად ახლავს ხოლმე ფჩხილების კვენტას. იძრომე ხდები აი კანს ამ ფჩხილის გარშემო. კიდევ რა შეიძლება გამოიწვიოს? აქ ასე შეიძლება იყოს საკუთრივ მინანქრის ცვეთა, ხდები აი რომ ურტყამენ ხოლმე ამ კბის აი ამ საჭერ კბილებს ხომ? ისინი მარტივად უცდებათ. კიდევ რა შეიძლება იყოს გართულება? მე ერთ მეგობარი მყავდა, რომელსაც აი ეს ქცევა ქონდა რა, ის იკვნეთა და საბოლოო ჯამში დაემართა აი ეს ტემპორომანდიბულური სახსრის დისფუნქცია და აი ჭამის დროს სულ ქონდა პრობლემები. ეს საფეთქელ ქვედაყბის სახსარი ქონდა, ასე რომ თქვა დისფუნქციური და ამის გამო სულ იყო შეწუხებული. საქმე რა შეიძლება იცი, აი ეს კვეთა არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ფრჩხილების ქვეშ გვიგროვდება ძალიან ბევრი მავნე ბაქტერია და როცა ჩვენ ამას ვიკვნეთ ხომ, ანუ ძალიან იზრდება რისკი, ასე რომ თქვა, ინფექციების გამვითარების. არა მარტო ფრჩხილი გიზიანდება, არა მარტო კბილები გიზიანდება, არა მარტო სახსარი გიზიანდება. ანუ შენ სხეულით იწამლება თავისთავად ხო ამდენი ტოქსინის ყლაპვის ხარჯზე. რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში ამ ჩვენი გამოსავალი? აი როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოაგვარო? საქმე შეიძლება ანუ ადრე გამოიყენებოდა ასეთ რაღაც. ადრე რა ახლაც გამოიყენება იგივე რაღაცა. ეს არის სპეციალური ცხარე საშუალებები წაისმა საკუთრივ ჩხიზე რა. იმას წაუსვამენ რომ ადამიანი როცა თქვა თიც ჩაიდებს პირში, იქცოს აი სიცხარე და მეორე მეორეჯერ აღარ გაუშვეს აი ეს სრული თქვა ამ ფრჩხილის პირშადებისა. და მაგ მისეთ გამოიყენებოდა ძალიან ძალიან ხშირად დენატონიუმის ბენზოატი. ნუ ახლა ჩვენ ახლა ამ ნივთიერებას ასე მარტივად ვერ პოულობთ, ამიტომ მისი ყველაზე ადვილი ჩანაცვლებელი შეიძლება იყოს თქვა ციცაგა, ხდები? აი ციცაგა წავსვამენ ხოლმე თიცი, რომ როცა თქვა ბავში ჩაიდებს აი ამ თიც პირში, ეგრევე ასე თქვა ეცხაროს და მეორეჯერ აღარ გააკეთოს იგივე რაღაცა. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება, იმიტომ რომ ანუ სხვაეთ როცა იდეს თქვა აი ამ ფრჩხილის პირში, ხო? ანუ იზიანებს ფრჩხილს, იზიანებს კბილებს, იზიანებს ასე თქვა სახსარს, ხო? ანუ ეს არ შეიძლება, ამიტომაც არის რომ ჩვენ მივდივართ ასე თქვა ამ რისკზე. თუ ეს ვერ გაამართლებს, მაგ შემთხვევაში გამოიყენება უკვე ქცევითი თერაპია. ისე თქვენ ხო არისნოთ მსგავს ადამიანებს, რომელსაც აქვს ეს ქცევა? მოკეთ ჩემი ჩევა არის ცოდე ის ფაქტი, რომ როცა ადამიანი ფრჩხილებს იკვნეს, იცოდე რომ ამის მიზეზი ძალიან ხშირად არის ფსიქოლოგიური სტრესი. კითხე, რა ხდება, რა ჭირს, რა მდგომარეობა გაქვს? ხდები შეიძლება გითხრას რომ აი სტრესში ვარ, ხდები? ფინანსურ სტრესში ვარ, ფსიქოლოგიურ სტრესში ვარ, ემოციურ სტრესში ვარ, დავშორდი ვიღაცას, ან აი ხელფასი აღარ მაქვს, ან რაღაცაზე ნერვიულობ, ხდები? ძალიან ხშირად ეს ხდება მიზეზი. ასე შეიძლება იყოს თქვა უბრალოდ, რომ საქმეც არ აქვს ზოგიერთ ადამიანს, ხდები? და ამის გამო შეიძლება ქონდეს ფრჩხილების კვეთა. მოკეთ, ძალიან ძალიან მადლი დაგჭირვით თუ ამ ინფორმაციას გაუზარებს სხვებსაც და მასნობებ შენ სხვა ისნობ პაციენტებს, რომელთაც შეიძლება ქონდეს აი ეს გავსი ქცევები. აბა დროებით.